დილამშვიდობის კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენ ერთგულ მაყურებელს, ვინც ჩვენ გვიყურებს, ვინც არ გვიყურებს, ვინც არ გვიყურებს, იმათაც მივესალმები, მაგრამ ვერ გაიგებთ ჩემი სამებას და დადგა და დადგა რომ ჩვენი სტუმრები წარმოადგინო სხვადასხვა ერთი არაჩვეულებრივი ძალიან კარგი ნიჭიერი ადამიანი არსებობს, რომელიც მოღვაწეობს კიევში და მან გადაწყვიტა რომ ჩამოვიდეს საქართველოში ერთი კარგი კლიპის პრეზენტაციას, ესე ჟარგონულად თქვი, მოარტყას და რა თქმა უნდა ქართველ მსმენელს, ქართველ მაყურებელს მისი შემოქმედება გააცნოს და მან გამოთქვა სურვილი რომ ევროვიზიაზე საქართველოს სახელითაც გავიდეს. ეს ადამიანია შმაგი თაღიაშვილი, დილამშვიდობის და დამასკოს კიდე მეგობრები, არაჩვეულებრივი მომღერლები, ესენი არიან მახო შონია და ციცი მამულაშვილი. არი მამულაშვილი, გაგიხარდა? აი, ძალიან. დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები ხართ. მოდი შმაგი, იცი რა არის? ქართულ მაყურებელს, ქართულ სვენდელს, ჩვენი ტელეკომპანიის მაყურებელს უფრო ახლოს გავასწრო ჩვენი თავი, ჩვენი შემოქმედება და მე რა ვისაუბროთ იმ კლიპზე, იმ პრეზენტაციებზე, რომელიც 25-ში გამართება საქართველოს. ხო, ანუ მე მოღვაწეობ უკრაინაში, მყავს პროდიუსერი, მივიღენ ერთ-ერთ პროექტში მონაწილეობა, სადაც ვიმღერე ქართული სიმღერა და მის მერე გამიცნო ხალხმა. ესა რომელ პროექტში ეს იყო? ეს იყო Voice. უკრაინული Voice, ვიმღერე ქართული სიმღერა და მის მერე ხალხმა გამიცნო. რა სიმღერა იმღერე? თუ ასე თურფა იყავი. ვა. და როგორი გამოხმაურება? ძალიან მაგარი გამოხმაურება მოყვა, იმიტომ რომ საერთოდ უკრაინელებს უყვართ ქართველები და უყვართ ქართული ხალხი მუსიკა. ქართველებსაც უყვართ უკრაინელები, განსაკუთრებით მამაკაცებს. ეგ მართალია. და იცი რა მაინტერესებს? ნახევარ ფინალში მოხვდი, ხო? კი, ნახევარ ფინალში. და იქაც ქართული სიმღერა იმღერე? არა, იქ უკვე სხვა რუსული სიმღერა იმღერე. და შენ აღნიშნე, რომ ეს მარგალიტები, რომლებიც შენ გვერდზე არიან, შენი მეგობრები, იპოვეს უნდა შემთხვევით. Ну, ეგ მე არ მიპოვია, ეგ იპოვა ჩემო პროდიუსერმა. ინტერნეტში შემთხვევით YouTube-ზე შევიდა და ნახა ეს არის ერთ-ერთი მონაწილე rap group-ის G4B, რომელიც საქართველოს მოღვაწეობს. და დაუკავშირდა და ჩავწერეთ სიმღერა. პირველი სიმღერა მათთან ჩავწერეთ მე და მარ G4B. და მეორე სიმღერაც გადავწყვიტეთ ჩაგვეწერა, აი ქართულანომანია. და რატომ გადავწყვიტეთ რომ ერთად ჩაგეწერეთ? აი მიზანი რა არის ამ სიმღერის? ესე იგი, დაგვიკავშირო და შმაგის პროდიუსერი აგვიხსნა რომ უყვართ თვითონ ქართული კულტურა, ქართული ენა. ეს შმაგის პროდიუსერი ბოდიშ ვიხთი არის უკრაინელი. უკრაინელია, დიახ. დაგვიკავშირდა და გთხოვა რომ აი, კარგი იქნებოდა რომ საერთო ნამუშევარი გაგოკეთებინა ქართულენოვანი, ანუ აკეთებს რუსულ პროექტს, რომელიც შმაგზეა გათვლილი და მეორე პროექტი ანუ საერთობლივი. ხო და დავთავხდით და პირველი კლიპი, პირველი სიმღერა ჩავწერეთ, პირველი კლიპიც გავუშვით, ანუ ეს არის მეორე კლიპი, რომელიც პრეზენტაცია გვექნება ჩვენ. ხო და მეორე კლიპზე კიდე უნდოდა რომ ქართული გოგოს ვოკალი ყოფილიყო და მე ვაჩვენე ციცი მამულაშვილი ძალიან მოეწონა. და ხო და ციცი შემთხვევით ტელეფონით ხონა გადაღებული. მამულაშვილი ნიჭიერები ხართ. ციცი ციცი რამე დავკით ხო? ისნობ და შმაგის შემოქმედებას. ქართული ესე დაგირეკოს პროდიუსერმა და გითხრას ეს. მე ძალიან გამიკვირდა. მაგრამ შმაგი თაღიაშვილს ვიცნობდი Voice-დან უკრაინულ. ანუ ძალიან მომწონდა. მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი რომ მომიწევდა მასთან მუშაობა, კი. დუეტს ჩავდი. ყველაფერი ისე. და როგორი რეაქცია ქონდა, როდესაც გაისმა შენს ტელეფონზე ზარი და გითხრა უკრაინელმა პროდიუსერმა რომ მოგიწევდა მასთან შმაგისთან ერთად მუშაობა? ძალიან გამიხარდა მაგრამ. არ ჯეროდა. თანამარ ნახეთ. მე როგორც ვთქვი, შმაგის ძალიან ბევრი კონკურსი აქვს მიღებული მონაწილეობა და ძალიან ბევრი რამ წარმატებას ქონია ამას. დამარცხებას ხო შეიძლება ამქონია? არა? აი ეს ეს მაინც არა. აი დამარცხებას გამარჯვებები ქონია. გამარჯვების გემო როგორ გაიგე ხა მითხარ? ა? გამარჯვების გემო? დამარცხებას უნდა შეგება და წაგება ხო დაძმა. გაჩერდი, არა, მე ამჯერა მაგას. მოდი იმ პროექტებზე გითხარი, რომელიც რომის მიგიღია მონაწილეობა. Ну, პროექტებში მიმიღია უკრაინაში, ეს იყო X ფაქტორი პირველი სეზონი, მაგრამ იქ ძალიან პატარა იყო, ჩემთვის ეს პირველი პროექტი იყო, პირველი გამოცდილება იყო და მაგიტომ არ გამომივიდა, ასე ვთქვათ. და ძალიან პატარა ვიყავ იმაშინ და მე უკვე ანუ ცოტა უფრო ვიმუშავე ჩემ თავზე, წამოვიზარდე და მე უკვე Voice-ის კასტინგი დაიწყო, სადაც საქართველოს საელჩომ მიმიწვია იმ პროექტში. ანუ საქართველოს საელჩოს დახმარებით მივედი იქ და ამეყვანეს მე. თან მითუმეტეს კონსტანტინე მელაძე იყო თავარი პროდიუსერი მაგ პროექტის, ქართველი, ისიც ძალიან უყვარს ქართველი, საქართველოს. რა უნდა უნდა უყვარდეს ქართველია. და მე როგორც ვიცი, აგვისტოში აპირებ იტალიაში გამგზავრებას კონკურსში. კი, ეს არის გრანდიოზული დისკავერის კონკურსი, გრანდიოზული და საქართველოს წარმოადგენს, იმიტომ რომ ყველგან სადაც არ მივიდა. რა კონკურსია? დისკავერი 2014. დისკავერი 2014. ისე რა მაინტერესებს შმაგი? ეხლა რაღაცა გეზიკა გაღებული საქართველოსკენ. რას ისწავს ეს? რაღაცა ეტაპზე შენ თავი აჩვენე უკრაინას?
და დაანახე რა შეგიძლია და ეხლა რატო გადმოინდას მე როგორც ხვდები ოჯახით ცხოვრობთ ხო იქ? კი, ოჯახით ვარ. და დიდი ხანია უკრაინაში ხარ? 10 წლის ვიღავ რა წავედა ხო 12 წელი. 12 წელია. და ცოტა აქცენტზეც გეტყობა რომ 12 წელია იქ ხარ. იქე მოგვიყვი. არა, ქართული არ დაგავიწყდება, დარწმუნებული ვარ. და რატო რაღაცა გეზი გაღებული საქართველოს კი კიდევ ერთხელ. ნუ იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამახვილებ ამაზე ყირო ყურადღებას რომ მე საქართველი ვარ, მე ვარ ამაღი იმით რომ ქართველი და პატრიოტი ვარ. და რატო უნდა მიცნობდეს მაგალითად მარტო უკრაინაში ხალხმა, როცა საქართველოსიც შეუძლია და მითუმეტეს ქართული პუბლიკა ყველაზე მაგარია და ყველაზე თბილია. აი, ნამდვილად. ხედა? ნამდვილად. და სხვათაჭერს ყველაზე კრიტიკულიც შმაგი მინდა გითხრა, ამიტომ გისურვებ რომ დაგეკმაყოფილებინოს ქართული პუბლიკის ყველა მოწმე. ქართველები როგორ ხალხი ვართ? 10 შეიძლება კარგი გააკეთო, 1 თუ წაგის და ფეხი ჩატონო. არა, არა, მე ვფიქრობ, ქართველები, ქართველებს გვაქვს ძალიან კარგი გემოვნება, შეგვიძლია ობიექტურად შევაფასოთ და ვართ ძალიან სამართლიანები, ასე რომ ეგრე არ არის ჩემო ჩემო. აი, რა მაინტერესებს მაგრამ, იცი უკრაინაში იღებ რაღაც კონცერტებზე, რომელიც იმართება, თუნდა საახალწლოს გასასწაულებზე. რასაკვირველია, მაგრამ აი ახლა ერთ პირველი სიმღერა გამოვიდა რადიოში და უფრო პოპულარობა უფრო ნელ-ნელა მიდის. დარასაკვირველია ვიღებ კონცერტებში საახალწლო იქ საქველმოქმედო კონცერტებში ვიღებ პროექტებში მონაწილეობას ძალიან ხშირად. ხო, სადაც გამახვილებული და ყურადღება საქველმოქმედო კონცერტებზე და ძალიან კარგია. კი, მე თვითონაც წერ, მაგრამ ახლა ძირითადად ბოლო სამი ნამუშევარი ეს ბიჭები არიან ახალგაზრდა ბიჭები. აი ჩვენ ახლა თან ხო, თან ისაუბრეთ თან კლიპის ტრეილერის კადრებზე. ხო, არიან ბიჭები ძალიან ნიჭიერი, ვანია და იგარი, ანუ მათ აქვთ სინეგალ სტუდიო. რეკორდს გახსნეს, სადაც მიწერეს იყოს და ანუ მათ ამუშავა. ესე იგი, მე როგორც ვიცი, მათ დაწერეს ფოტოშოვის საევროვიზიო სიმღერა, სადაც მივეცით განცხადება საქართველოს. ისე რა არის? ერთი ქართული კარგი ჩვენი მეგობარ ნიჭიერი ადამიანი ჩამოვიდა უკრაინაში, წამოვიდა ოთომერსაც. ხო და შეხვდით იქ. ხო, აჰ, და საერთო მეგობრები ყოლია. ისაუბრეთ რაღაცა გაუზია რა, იმას შენი იქაური პრაქტიკა თუ როგორ უნდა. ნუ არ ამგონია, იმიტომ რომ ოთო უკვე რამდენ პროექტში იყო აქ გამარჯვებული და პრაქტიკა მე ალბათ პირიქით უნდა მას გაეზიარა ჩემთვის. არა, მაინც უკრაინული ადამიანია და ძალიან პატივცემული. კარგი, მოდი მაშინ 25 რიცხვზე, ხო? 25-ია, ხო, კლიპის. ხო, 25 არის ტიფლისი პალასში, ვერანდაზე. კლიპის პრეზენტაცია ამ სიმღერას ქვია დავბრუნდები. ეს სიმღერა ეკუთვნის მახოს და ეკუთვნის და არის დაწერილი ქართველ ემიგრანტებისთვის. აჰა. რომლებიც არიან წასულები და იმედია საქართველოში დაბრუნდებიან აუცილებლად. რამდენად არის მოთხოვნადი უკრაინაში, თქვათ ქართული შემოქმედება რამდენად აინტერესებთ? ნუ ყველამ კარგად ვიცით, რამდენი ქართველი მომღერალია წასული საქართველოს და ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწიეს და ძალიან უყვართ. თქვენ კონცერტებზე როდესაც ხალხური მუსიკა უფრო უყვართ. და აი კონცერტებზე როდესაც გაქვს მიწვევა, თუ არის ეს მოთხოვნა, რომ ქართული სიმღერა შევწერო. სხვათა შორის კონცერტებზე მოლაპარაკება რომ მიდის ხოლმე, პირველ რიგში აი რო ვაგდგენთ სიმღერების სიას, პირველ რიგში უნდა იყოს ქართული. უეჭველი, აი ყველა მაგას ითხოვს. იმიტომ რომ ნუ უყვართ რა. და უკრაინულსაც თავისთავად ასრულებთ. კი, ქარაშენი უკვე უკრაინული, რუსულები, ინგლისური. მე როგორც ვიცი, მაგი რამოდენმე მსოფლიო დონის ვარსკვლავთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები დუეტის ჩაწერასთან დაკავშირებით. მაგაზე არ ვნიშნავ ლაპარაკი, იმიტომ რომ მიდის ნამდვილად მოლაპარაკებები ერთ-ერთ ევროპაში ცნობილ და საერთოდ მსოფლიოში ცნობილ არტისტთან. სახელი გითხრა და გვარში გამოვიჩნა. ასე გვარი გითხრა და სახელს გამოვიჩნა. ეს რაღაც გეკმაყოფა ზაფხულისთვის, ძალიან გრანდიოზული პროექტი. ხორჩამ მოხო საქართველოსში თუ შენ ჩემერტო? ანუ კონკრეტულად უკვე იცით ყველა მამაკაცია თუ ქალი? მამაკაცია. სახელი რა სახელია? ბოლოს მაქსიმალიზმი. მაგარი მიდის მოლაპარაკებია საფულისთვის. კარგი, მოდი მაშინ ჩვენ ეხა აღარ დაგიწყებთ ამ ადამიანის სახელის და გვარის თქმა და შენ დაგვიდი ის რომ რო გააკეთებ კლიპს და ასე შემდეგ და წარმატებას რო პოვებ, მე მოხვალ და ისევ ჩვენთან იქნება ამ კლიპის და სიმღერის პრემიერა. შევთანხმდით? შევთანხმდით? შევთანხმდით ძალიან კარგი. ესე იგი, მე როგორც ვიცი, დღეს ისე არ წახვალ ჩვენი სტუდიიდან. Surprise, surprise, ალბათ მაყურებელი ხვდება ახლა თქვენ surprise, იქნება სიმღერა და ევროვიზიაზეც უნდა ვკითხოთ რამოდენიმე. ევროვიზიაზე შმაგი მიემგზავრება, როგორც უკვე არა, არ მიემგზავრება, ჯერ მარტო შესაძლებელი. აა, უკაცრავად. ანუ შესაძლებელი არ არის, კორკომიტეტი წვეტავს, ვინცავს ევროვიზია. ჩვენ მივეცით რომ განცხადება და უკვე დაველაპარაკეთ ნათია უზნაძეს, ეს არის საქართველოს ევროვიზიის პროდიუსერი. თქვენ სამი, ხო?
არა არა მარტო არა შმაგი აა მარტო კი მე მგონი გუნდურა მე მგონი ყველაფერი გამოდის და რა სიმღერი წერსდგები შმაგი ნუ ინგლისური სიმღერა დაწერილია უკვე უკვე ძალიან მაგარი სიმღერა მის გააჟღერება ჯერ არ არის სამწუხაროდ შესაძლებელი ესეთი წესებია და მე მგონი ყველაფერი გამოდის პირდაპირ ევროვიზიაზე შედგება პრემიერა ამ სიმღერის თუ აქამდე ანუ თუ მიამერჩი ეს ევროვიზიაზე ხო მე უკვე ყველგან გაშუქდება ეს სიმღერა და მე იმედია ყველაფერი კარგად იქნება იმიტომ რომ მე ყველაფერი ანუ ყავს ესეთი შემოქმედებითი ჯგუფი და კამანდა რუსული სიტყვა ხო ჯგუფი რომელიც დაინტერესებულები არიან არიან ადამიანები რომელსაც შეერათ და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის რომ ლამაზად და კარგად წარვადგინოთ საქართველოს ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ ჩვენ ახლა დრო რომ უკვე გადავინაცვლოთ ჩვენს მოკრძალებულ სცენაზე სანამ სცენაზე გადავიდეთ რაღაც მინდა ვთქვა რომ აუცილებლად ჩვენ კიდე ერთი ადამიანი რომელიც ღერის ჩვენთან ერთად მოგონ აქ არ არის ეს არის პეტერბურგში ახლა და ამიტომ ვიმღერებთ მაგის გარეშე ანუ G4-ის წევრი ჩვენი ჯგუფის წევრი ანუ მასაც მიუძღვით წვილი ამ ტექსტში რომელიც დავწერეთ ჩვენ ერთობლივად კი ბატონო სიმღერას გადავბრუნდები მედია ისიც დაგვიბრუნდება მაგ ადამიანს ქვია ნიკა ნიკა ხო მოვიკითხავ ნიკას იმედია მალე დაუბრუნდები შენს რომელიც არის უკვე მეორე წელია პარიზში რამდენი ხართ კაცო სამი ვიყავი ჯგუფში ჩვენ ხო და ანუ ის ემიგრანტია უკვე და ეს ტექსტი მე მეუძღვენი მაგას აჰა და მასთანერთად ყველა ემიგრა კონკრეტიზირება არ ხდება ტექსში ანუ შეუძლია ყველამ თავის თავზე მიიღოს ძალიან კარგი ესე იგი ჩვენ ემიგრანტები მაგრამ ყველა ემიგრანტს ეძღნება ეს სიმღერა საცხოვროს პარიზში პარიზში რა დამხოვებია ანისაც ყავს ძალიან ახლობელი კარგი მოდი ესე იგი გადავინაცოთ ჩვენ მოკრძალებულ სცენაზე და შეგვისრულებს მაგრამ დანაპირებას სიმღერას რომელიც ეთერამდე დაგვკვირდა და გთხოვთ აი ესეც ასე ანი ჩვენ კი დაგვჩენია რა რომ დავემშვიდობა ჩვენს მაყურებელს ვუთხრათ რომ მოდი ჩვენ ლამაზად ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად ეს 2 საათი გავატარეთ ერთად დღეს პარასკევია 2 დღე დასვენება მოგვიწევს თქვენს დაისვენეთ და რაღა თქმა უნდა ორ შაბათიდან ისევ შემართებით მეუღებით დილამშვიდობისას გეთო ზუსტად 8 საათზე ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად ნახვამდე საღიაშვილი შეძველი მეგობრები ერთგულები არ შეცვლილა არაფერი მეფის მუსიკის გერები დღეს აღწევი ყველა როიცი სადვიქნები თუ რამე ადაბრუნდები არაფერი არ შეცვლა დრო შენს მომხდები როგორ ხდები ძველი ქალაქის ხედები და ფიქრები როცა ჰორიზონტს გავხდები ის განცდები სანამდე მე მიყვანს ალბათ გავბრასდები მაგრამ გზები უკან დასაბრუნებელი მე მიშვენებს ფონს როცა ქალაქში აღარ ჩანს ზე ვივარ მარტო და მე მენატრება წარსული ძები ეს სახლი და ის ფილიფერები როცა ქალაქში აღარ ჩანს ზე ვივარ მარტო და მიხსენებ მე მენატრება წარსული ძები ეს სახლი და ის ფილიფერები ძები იმას რომ თუ შორს გავიხედები არ დავკარგო გასაღები გავჩდე იქ სადაც ჩემები დახვდებიან მონატრებით მე შეხვედრას ველოდები ეს ისულასე უნდა იყოს მე და ლამაზ რაზე როცა ყველა გნობს სიყვარულს და სიტყვას გაგვირდებით სახეები ხიმელი სავსე გავხმები ისმის თქვენი მე ვჭირდებით ხომ და სულ თქვენთან ვიქნები გულით სამას თხოვს ამით ვამთავრებს დრო რაცა უნდა მოხდეს მე მჯერა ჩემთან ერთად იქნება ყველა ვისაც უყვარ გარდა ვჭირდები მუდამ დავდივარ საერთო გზები და როცა დრო გავა თუ სადმე შორს დავა ამას ყველა Mas todo
მარტო დავიხსენებ მე მე და треба სასულის წები ეს სახრი და